Грандиозული пасдаклеба Интерконтиненталში. Холод студентებისთვის. Холод 22 ივლისის რეისზე. Туроператори Интерконтинентали. Საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკენი პირველ ქართულ კომპიუტერულ საწარმოს ესტუმრნენ და ქართული კომპანია ალგორითმისა და საერთაშორისო კომპანია ინტელის საინვესტიციო პროექტის ფარგლებში აშენებული ქარხანა დაათვალიერეს. მიმდინარე წლის განმავლობაში საწარმო 3000 netbooks გამოუშვებს, რომლებსაც სკოლებში პირველ კლასელებს დაურიგებენ. ამჟამად ქარხანაში დასაქმებულია 100 ადამიანი, რომელთა საშუალო ხელფასი 500 ლარს შეადგენს. ქარხანას წელიწადში მილიონამდე კომპიუტერის გამოშვება შეუძლია. Ვიცავება პროგრამული უზრუნველყოფები და გადის ძალიან უმაღლესი დონის ტესტირებას და სპეციალური ტესტების ოთახებო. მართლა ისტორიულ პროცესს ვწრებით, იმიტომ რომ ეს არის პირველი მართლა მაღალ ტექნოლოგიური თანამედროვე წარმოება საქართველოში. ჩვენ აქამდეც ხონდა პატარ-პატარა გამონათევი მაღალ ტექნოლოგიების კუთხით და საავიაციო ქარხანაში ძირითადად, მაგრამ აი ეს რასაც არის სიმბოლო თანამედროვე განვითარების 21 საუკუნის ეს ქარხანა არის ამის პირველი მერცხალი. და ჩვენ ახალი სასწავლო წლიდან ყველა ბავშვს და ეხა შედიან 5 წლიანი და 6 წლიანები სკოლაში, მათ შორის ჩემი 5 წლის შვილი შედის, ყველას ვაძლევთ ამ ნოუთბუქებს, ეს ერთი და მეორე ახლოს რამდენიმე წელიწადში მეფიქრობ საერთო სკოლაში აბსოლუტურად ყველა მოსწავლეს, ყველა მასწავლებელს ეკნება ეს ნოუთბუქები და იქნება თქვენ ინტერაქტიული დაფები და მოკეთ ის რაც გინახია სატელევიზიო რეკლამებში 21-22 საუკუნის კლას საკლასო ოთახები ეს იქნება უკვე საქართველოში. ამის შედეგებს ჩვენ რეალურად დავინახავთ 10-15 წელიწადში საბოლოო შედეგებს. პირველი შედეგები იქნება ახლა ეგრევე. მაგრამ გაიზრდება საქართველოში თაობა, რომელიც საერთო სხვანაირად იაზრუნებს და შექმნის ახალ პროდუქტს. ჩვენ ახლა ძირითადად მაინც დაკავებული ვართ მარტივი ოპერაციებით აქ. ჩვენ რამდენიმე წელიწადში მივალთ იქ, რომ ქართველები შექმნიან ასეთ პროდუქტებს და თავიდან ბოლომდე თვითონ გააკეთებენ და კირქით სხვა ქვეყნებში გაიტარენ ამ პროდუქციას. ეს არის პირველი ეტაპი, მეორე არის, რომ ეს სკოლის ბავშვები რაღაც უნდა წავიდნენ, ანუ ტექნიკური სკოლებს გქნით ყველგან, მოქმედ საერთაშორისო დონის სამუშაო უნარები და შემდეგ იქნება ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, საქართველოს ახალი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელსაც რამდენიმე წელიწადში ამუშავებ ბათუმში და იქ უკვე ყველაზე საუკეთესო აი ამ სკოლის მოწაფეებიდან ტექნიკური სკოლების გამოშვებულებიდან წავლენ და ისინი შექმნიან საქართველოს ტექნოლოგთა და ინჟინერთა 21 საუკუნის ელიტას, რომელიც უნდა გახდეს სოფლიო ელიტის განუყოფელი ნაწილი. ეს არის მართლაც ამბიციური დიდი პროექტი და ჩვენ პირველები დავადგენთ აი ამ ჩვენ გარშემო ყველა ქვეყანაში ამის უბრალოდ ლაპარაკს კი არა, ლაპარაკი ყველა ლაპარაკობს. რეალურ განხორციელებას, რაღაც შაშკი და ყველა ჩვენ გარდა. ეს არის პირველი ქარხანა, მეგონი მარტო რუსეთშია, ხო? რეგიონში პირველი ქარხანა ევროპაში ორი, რუსეთში არის და რუსეთში არის დიდი ბაზარი, კაცო. 140 მილიონიანი ბაზარი. და ჩვენ გვაქვს 5 მილიონზე ნაკლები და ხა მაგალითად უკრაინაში არ არის ხო, სადაც შუა აზიის ქვეყნებში რაც არის დიდი ქვეყნები. ასე და ევროპაში არის მარტო პორტუგალიაში. და იგივე აბსოლუტურად იგივე სქემი ხდება, იგივე აწყობა არის. საფეხურიანი აწყობა რაც ჩვენთან არის და რაც მნიშვნელოვანია, ჩვენი კოლეჯის მოსწავლეები აქ ხდება, ვინც სწავლობს თბილისში ერთ პროფესიას და მე საფეხურიან აი კოლეჯში. დაამდე ხარ. დაახლოებით 30 ქალს. დაამდე დასახში გიჟი რომ 15 ქალს შევდეს კოლეჯში. და ამ ძლიერი დაახლოებით 2 წელი. აი ხა ესე იგი და უმაღლეს შეაპირეთ მაგალითად. თუ განაცხადებს თუ არა, მაგრამ პროგრამისტი უკვე იმდენად კვალიფიციური სამუშაოა, რომ შეიძლება პირდაპირად დაიწყოს მუშაობა ამ შემთხვევაში, ხო? სამჩხელ ფასი აქვს და რამდენი ქანაა? ბავშვებს უნდა შეძლოს დაბიბროს 700 ლარი. ხო, ხა საწყის სამსახური რამდენი წელს ხარ? 19. 19. აი 500 ლარი უკვე გაგუკვა, ხა? ყოველ შემთხვევაში პაემაზე მეტი დაიღო. ეგეც კაი. იქ 700-800 აქვს კი და 1500 მენეჯერებს აინერ ზემოთანის. ხო და რაც ხოლმე გამოვშენ 18 კაი საწყის ხელფასია, მაგრამ საწყის ინვესტიცია ხო? აქ რეალურად სიმძლავრე შეგვიძლია მილიონამდე ავიდეთ. მილიონამდე შეგვიძლია ვაცამოთ კომპიუტერული მიმართულების ნებისმიერი საკონტრაქტო. ნებისმიერი ლეპტოპი, ლეპტოპი, პერსონალური კომპიუტერები, ნეტბუქები, ყველაფერი, პლანშეტები, iPad-ის ნაირი, ყველა საწყობია უკვე. და რაც ყველაზე მთავარია, სერტიფიცირებული იქნება ინტელის მიერ და ყველა საერთაშორისო ბრენდის სტატუსი დააკმაყოფილოს, რაც ასევე სოფლიოში. Dell, HP ასე შემდეგ. კანტოლებულია. ყველა პირველი კლასელი, რომელიც 15 სექტემბერს მოსანჯეროს სკოლაში მიიღებს საჩუქარს, საქართველოს პრეზიდენტის საჩუქარს.
персоналურ კომპიუტერებს. ეს კომპიუტერები რაც მთავარი იქნება დამზადებული საქართველოში. ეს არის პირველი ქარხანა ამიერკავკასიაში, მოსაბჭოთა ქვეყნებში, ხოლმე რუსეთში არის. ესეთი ქარხანა, ეს არის ინტელის ბაზაზე შექმნილი პერსონალური კომპიუტერები, ლეპტოპები, რომელიც იქნება ბავშვების საკუთრება. ქარხანა მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონისთვის, იმიტომ რომ შემდგომში არასოდეს აღარ გაკეთდება ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ახლო მომავალში მასშტაბის ქარხანა კავკასიაში. Რაც შეეხება თვითონ პროექტებს, ჯერჯერობით ვამუშავებთ განათლებისთვის პროექტებს, 60,000 ნეტბუკი ახლა უნდა გამოუშვათ. Თვითონ ქარხანას წარმადობა ძალიან დიდი და დიდი რაოდენობის კომპიუტერების დამზადება შეგვიძლია მილიონზე მეტის წელიწადში ამ ეტაპზე. გააჩნია სხვადასხვა მიმართულებები. Грандиозული ფასდაკლება ინტერკონტინენტალში. Холод студентებისთვის. Холод 22 ივლისის რეისზე. Туроператори Интерконтиненталь.